Multimedia Centrში Media Akademiis აღმასრულებელმა დირექტორმა დავით კაკაბაძემ 13 მედია ორგანიზაციის ჟურნალისტ სერტიფიკატები გადასცა. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მედია აკადემიამ ჟურნალისტებისთვის 3-დღიანი სერტიფიცირებული ვორკშოპი სოციალური კვლევისა და ამბის თხრობის მეთოდები ციფრულ ეპოქაში ჩაატარა, რომელსაც 13 ჟურნალისტი დაესწრო. დღევანდელ პირობებში, როცა ასეს სწრაფი ტემპებით ვითარდება მედია და ტექნოლოგიები, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სულ საქმის კურსში ვიყოთ სიახლეების, რომლებიც საერთაშორისო ასპარეზზე ხდება და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, აი ეს სემინარები, ვორკშოპები და ტრენინგები, რომლებსაც მედია აკადემია სთავაზობს ჟურნალისტებს. ეს კონკრეტული ტრენინგი იყო რა, ეს სტანდარტები, რომელიც არის ჟურნალისტური, რჩება თუ არა რელევანტური, როდესაც ასე სწრაფად ისვლება მედია და როცა ასეთი სხვადასხვანაირი სახის მედია ჩნდება. და აი სწორედ ამას ვაანალიზებდით ერთად ჩემ კოლეგებთან ერთად, ძალიან სასიამოვნო იყო, ყოველთვის არის სასიამოვნო. და რაც იმედი მაქვს, რომ ხშირად გამოიმართება, იმიტომ რომ ეს საჭირო ახალგაზრდა ჟურნალისტებისთვის საჭიროა, რომ მეტი ცოდნა მიიღონ. საინტერესო იყო სოციალური კვლევის მიმართულებით ჩატარებული ერთი დღიანი ვორკშოპი, რადგან ვიცით, რომ მედიაში მომუშავე ადამიანებს თითქმის ყოველდღიურად გვიხდება კვლევებთან შეხება და საჭიროა სწორად და ფაქტობრივად გავანალიზოთ ეს კვლევა.